ვა! ვისად დაიკარგა? არ იცი. წავაგებ ეს დაურეკავ. კრიპერი, მოდი, მოდი. ო, კოი. ბიჭო, დრო უკვე ვიზე ვიზრუნოთ. ჰა. ბიჭო, ამდენი ხანი იქ როგორაა? რო ჩაიკეტო იმ სიზმარში ეშკაროთ და კაი, მოდი, უშველოთ. წავიდეთ, ჰა? კი. თან ცოდვაა ეხა რა, არ ვერაფერს ვიგრძნობს. ცოდვა ოდესმე ხო უნდა გამოიღვიძოს. კაი, წამო. ესე გავიდეთ. წამო. რა შვება ამდენი ხანი დაიკარგა საწყარი. არ მინდა მაგის დაბრუნება აქ, მაგრამ რა ვქნა ეხა. ძმა კაცები ვართ და. გოი, მოდი, მოდი. კაი. ბიჭო, და როგორ გადმოვიყვანთ რა? სასწაულებს ვახდენთ. მაგრამ შენ ხო ძალები გაქვს? კი, მოქ. ხოდი შევძლებთ. რა შევძლებთ? გადმოყვანას. აა, რანაირად. ეგ ხო სხვა გარემოშია. ლიმბოშია თუ ოვსტროლში, ოვსტროლში. ჰა. წამო, აი. ჰო, აი აქ შევიდეთ და დავიზიანეთ და აღმოვსდებით იქ. კაი, მოდი. მოგესალმებით. ვახ. ვართ აქ, უკვე აღმოვჩნდით. ასე მალე? სადაა ის რაღაც ზემოთ რო იყო? ჯერ ვერ მხედავთ, მაგრამ როცა თქვენი ძმაკაცი გამოჩნდება, მაშინ დაინახავთ. აუ. მგონი ცუდად გვაქვს საქმე. ბი! სადაა ბი, არ ვიცი. რო ინახო და აი გამოჩნდა. იმის გამო რომ აქ რისთვის მოხვედით საერთოდ? ხვდებით? იქნებ ვაფშე ვერც გახვიდეთ. აუ, არ გვინდა, ოღონდ ეგ არ ქნა. ოღონდ თამაში არ გამოგვიწიო რა. თუ თქვენი მეგობრის დახმარება გსურთ, მაშინ ნახეთ. ეს თქვენი მეგობარი ბია. ვახ, რა არის ეს? რაშია ჩამწყვდეული? ის ამ წამს ავსტრალშია. და რომ იცოდეთ, ვეღარასოდეს გამოვა, სანამ კრიპერის მამა კუბი არ გადმოვა აქ. კრიპერი, შენი მამა სადაა ესე კუბი? რო ვიმე, დაიკარგა და აღარ ჩანს. აუ, რა ვქნათ ეხა? წამო, მე წავალ, არა, აღარ მინდა უკვე. ბი შენ გააცოცხლე, თან ძალები გაქვს. კოი, ვიცი მე შემილია. ბი. ბი. ვახ, ვერ ლაპარაკობს. კი, ვცდილობ. არაფერი არ მიქნა. წავედი მეც, წავედი. არ შემილია. არ შემილია. ვახ, რა იყო ეს? ზარმაცე სად წავიდა ეხა დავიძე რომ გაუჩინარდო? ზარმაცა, სად ხარ? აქ ვარ, აქ. ბიჭო, რა ხდება? იპოვე? ნუ რო ვიცი მე ვერ ვიპოვე ველა. კაი, ნუ გეშინია, მერე მაინც გავაცოცხლებთ. მამა შენი თუ ძალას გადმოგირიცხავს, მაშინ ძალით შევძლებთ დახმარებას. ან საერთოდ მეორე მამა შენი დათა. ბიჭო, ხო იცი დათას რო ძალები აქვს და გადმოგიგზავნის ძალას და მაგას არ უთავდება და ის კიდე დაიკარგა სადღაც გაუჩინარდა. ე ხო, კაი აზრია ზარმაცა. ძალიან ჭკვიანი ხარ, იმენად ჭკვიანი ქალა. კაი, წამო ეხა წამო. მთლად ნუ გადამრიცხავ. კოი. კაი. ბიჭო, დაუძახოთ. კაი. შენ ხო ის ძალა გაქვს, რომ დიდი იზრდები და. მოუგოთ იმას. ის ხო გარეთ ვერაფერს ვერ აკეთებს ლიმბოს გარეთ თუ ავსტრალიის გარეთ. წამოვა ერთი, მოდი მოუღოთ სეირი. წამო თუ გშია მაკარონი მაქვს გაჭმევა. ოლა მაგის დრო გვაქვს? წამოდი წავიდეთ. აჰა, წამო. ბიჭო თან ეხა რა დროა? კაი დროსია. დიდი ხანია უკვე იქა ჩამწყვდეული და. ჰუ. კოი წამო. მე მოიცადე? ეს დროა ეს? კოი. მე შემიძლია. მიდი კრიპერ, მე შემილია. ვახ, რა ხდება? ვა. მგონი შეძლებს გადმოსვლას. კი, აშკარად. ჰა. ბი სენგალა ბინთა. აი გადმოვიდა. ო! გადავრჩი. კრიპერ მადლობა. ახ, დაბრუნდი? ჰო. რამდენი ხანია იქ ვიყავი? კაია. კოი. ოხ, რა ხდება? რაღაც იქნა გიპოვეთ. ეხლა კიდე მე ვიცი რასაც გიზამთ. ვახ, გაიზარდა. მიდი კრიპერ, შენ ეს შეგიძლია. აბა რა ხდება? શું პრობლემა გაქვს? წამოდი და შენ თვითონ მithხარი რა ხდება. მე ვერ მომიგებ, რადგან მე სიზმრების და ავსტრალიის მეფე ვარ. მე ვერასოდეს დამამარცხებ. თუ გინდა იფიქრე, მაგრამ მე დათას ძალას ვატარებ და დათას ენერგიას. შენ ვერასოდეს მომიგებ. ბოლოს აუცილებლად მოგკლავ. ვახ, რა უქნა ბიჭოს. კრიპერ ჯიხარი ხარ? ჯიგარი ხარ. ვა, რანაირად გაიზარდე. ბიჭო კრიპერს ხო ძალები აქვს, შენ ყველაფერი დაგავიწყდა? არა, არა. თუმცა აუცილებლად გიპოვეთ მე. და ეს ყველაფერი იქნება ერთი ადამიანის ბრალი. ლიმბოს და ავტრალს ვერაფერი დაამარცხებს ამიერიდან, რადგან ეს ბიჭი ძლიერ ძალას ატარებს. ამ ბიჭს საქმე ცუდად აქვს. ეს ბავშვი ნამდვილად მიზეზია. მხოლოდ მიზეზი.